მხოლოდ ერთი წუთი არის გამოყოფილი და ზუსტად ერთი წუთი რომ სამოიწურება დროის დამატების შესაძლებლობა არ იქნება. შემდეგ გადავალთ უკვე პოლიტიკურ გამოსვლებზე. ბატონი გიგაბოკერია. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი, ერთ წუთ ყურადღებას ვთქვით რა. გავხსნით ფრენებსო და რაღაცნაირად მოახერხებთო და ეხა კომენტარია ფინანსის მინისტრის არ გვიღირს და იმიტომ არ ხსნითო. დაგხსნით ყველას თუ რა ხდება, ვერ გიგო. ხალხს არ ჭირდება ფრენა, ტურიზმს, ეკონომიკის ამოქაჩვას. ეს ფეხებს უნდა გეკიდოთ, მართლა ვერ გოვიგე. თუ სისულელე თქვა ეკონომიკის მინისტრმა და აერ ნავიგაციის თუ იმისი, ადმინისტრაციის უფროსმა, გითხარით მაშინ. თუ თქვენ გვატყუებდით ეხა აქ, გადასახადებს რაც შეეხება. პირდაპირ გადასახადებს, საშემოსავლო რო არ შედის მაგაში იცით. საშემოსავლო შეუმცირებთ ხალხს. თუ ეგ ტვირთი არ არის ხალხისთვის საშემოსავლო? და ბოლოს, კაცო, გავრილოვზე. ვერ მართლა ერთხელ მაინც გითხარით. რამე დაფიცებული გაქვთ ხაზზე თუ რა? რატო არ შეგიძლიათ თქვათ, რომ ხვალ საქართველოს წერს არ შემოუშვებთ ქვეყანაში? და კანდელაკი ეხა წაგიკითხავთ კანონის მუხს, რომელთაც შეგიძლიათ რომ არ შემოუშვათ. რაც შეეხება მორალს, შემდეგ გამოსვლაში მოგახსენებთ 20 ივნისის სამბებზე, ბოდიშის მოხდას გაიძულებთ ჩვენთვის. და ისე მე გითხავთ, რომ მარტო მორალში არა, გონებრივ შესაძლებლობებშიც განსხვავებაა ჩვენ შორის, აშკარად. ბატონი გიორგი კანდელაკი. ბატონო გიორგი, ესე იგი, ვერ ამბობთ რომ გავრილოს ვერ შემოუშვებდიო და ვერც იმას ამბობთ რომ მისთვის პურმარილის გაშლა და კონცერტის გამართვა გადასახადის გადამხდელ და ხარჯზე შეცდომა იყო. საქართველოს კანონი უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ, მუხლი 11. უცხოელ საქართველოს ვიზის გაცემაზე, საქართველოს შემოსვლაზე უარი შეიძლება ეთქვას თუ ქვე პუნქტი ე, თუ საქართველოში მისი ყოფნა საფრთხე შეუქმნის საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოებას და ან საზოგადოებრივ წესრიგს, საქართველოს მოქალაქეებისა და საქართველოში მცხოვრების სხვა პირების ჯანმრთელობას. პუნქტი უფლებებისა და კანონის ინტერესების დაცვას. პუნქტი ვ, თუ საგარეო პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მიუღებელია მისი საქართველოში ყოფნა. არ გაძლევდათ ეს კანონი მისი არ შემოშვების განსხვავებების მიღებას და მომავალში გავრილოვისა, რომელიც შემოწმებული ყავდა და იცოდით, რომ მას ქართველების სისხლის ღრაში მონაწილეობა მიღებული ჰქონდა აფხაზეთში. და ბოლოს, მერკელი თუ აკეთებს გავრილოვაზე, ხანგოშვილის მკვლელობაზე განცხადებას, თქვენ რო გააკეთოთ სირცხვილია და სანქციებს თუ უწესებს გერმანია? ბატონი სერგო რატიანი. ბატონო გიორგი, არ გავამახვილებდი ყურადღებას საკუთარ თავზე, მაგრამ რახან თქვენ, ჩემი გვარი, ჩემი მეგობრების გვარი ახსენეთ 20 ივნისთან დაკავშირებით, გეუნებით თქვენ პირადად საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. ხართ მატყუარა. ამას გეუბნებით საქართველოს პარლამენტის წინაშე, თქვენი თავრობის წინაშე და აი ამ უმრავლესობის წინაშე. ალა თქვენ აი ეს უმრავლესობა რო ხართ, თქვენ კარგათით ცით იმ დღეს რას აკეთებდი მე და რას აკეთებდნენ ჩემი მეგობრები. როდესაც პროვოკაცია მოაწყეთ იქ და გაიყვანეთ ხალხი გარეთ და როდესაც დააუპირისპირეთ ადამიანებს. ამიტომ გეუნებით თქვენ ხართ მატყუარა. ეს დაიმახსოვრეთ თქვენც და აი ამ უმრავლესობამაც. მატყუარა პრეზიდენტი, პრემიერი. მატყუარა ხართ, ძალიან კარგად. მოგიყვა ქალბატონი სალომე სამადაშვილი. ბატონო გიგა, ხელს უშლით თქვენს კოლეგას ოპოზიციიდან. ხალხი გამირთეს, თქვენ შეიძლება. გაჩუმდი, რა სირცხვილია. ხელს უშლით თქვენ კოლეგას. როდის აქეთ გახთი, ესე იგი, ესეთი მჭერმეტყველი გაოცებული ვარ. სიმშვიდე შეინარჩუნეთ. თავიდან ჩამირთეთ, თქვენ შეიძლება, რომ ჩემი დრო არ დავკარგოთ თავიდან. სიმშვიდე შეინარჩუნეთ, მოусმინეთ ერთმანეთს. ეხლა უკაცრავად რა, ძალიან დაბნეულები ვართ აქ. ძალიან დავიბენით, ბატონო გახარია. ქალბატონო სალომე, ერთი წამით. ესე იგი, გვეუბნებით, რომ გავრილოვის შემოსვლა ერთი წამით, ერთი წამით. თავიდან ჩართეთ. ერთი წამით. ერთი წამით მოусმინეთ მეგობრებო ერთმანეთს, გთხოვთ და პოლიტიკურ დებატებში იკამათოთ. გავიდა, ყველა გაჩუმდით და მოусმინეთ. ქალბატონო სალომე, დამშვიდით. გაი
გაჩონდით ხო ვინც იქ არიდეკით 20 ივნის გაჩონდით ხო იმიტომ რომ უფლება არ გაქვთ რომ ილაპარაკოთ უფლება არ გაქვთ რომ ილაპარაკოთ არც მორალური არც პოლიტიკური და ხმა გაიკმინდეთ ვინც ჩუმად იყავით 20 ივნის აი ხლაც გაჩონდით გაჩონდით ეს ის შემთხვევაა დიახ. გთხოვთ ჩაურთოთ გალბატონ სამადაშვილს. ეხლა უკაცრავად, მაგრამ ძალიან დავიბენი და ბატონ გახარიას აუცილებლად ვითხოვ რომ იპასუხოს ჩემ შეკითხვებზე. ესე იგი, ჯერ გვეუბნებით რომ გავრილოვის შემოშვება ქვეყანაში იყო არა მხოლოდ შეცდომა, არამედ დანაშაულიო. თუ დანაშაული იყო ბატონო პრემიერო, მაინტერესებს ვინაგო ამაზე პასუხი და იცით რა მაინტერესებს? აი ესეთი ვაჟკაცი რო ბრანდებით და ჩვენ რო აქ კურდღლებს გვეძახით. ხალხი სამართლიანად რო გამოვარდა საქართველოს პარლამენტის წინ, გავრილოვის შემოსვლაზე აღშფოთებული. იმ ხალხთან რატო არ მიხვედით? ბოდიში რატო არ მოუხადეთ? გამოცდილება ხო გაქვთ ბოდიშის მოხდით? აქ ამ შენობის წინ რატო არ მიხვედით? ვისი შეგეშინდათ? და მერე კიდევ აქ რა მობრძანდით? იცით რისთვის მობრძანდით? იმიტომ რომ სპეცოპერაცია და ქართველი ხალხისთვის თვალების დათხრა დაგეგმათ აქ ამ შენობაში. და იმიტომ გეუბნებოდით, რომ გადადექით ბატონო გახარიათქო, რასაც მე მთელი საქართველო სკანირებდა, მაგრამ უს კოლეგებო, გთხოვთ თანხმობას დროის გაგზელება და საკითხის ამოწურვამდე. გმადლობთ. ბატონო ოთარ კახიძე შემდეგი. ბატონო გიორგი, აქ რაღაც შევატყე, რაღაც მორალის კითხვა დაიწყეთ გამოყენებაზე პოლიტიკური სპეკულაციებისთვის ტრაგედიების და. ბატონი ღარიბაშვილი, მან ზის წეღან თვალი მოუკარი 10 თვის ბავშვის ტრაგიკულად გარდაცვალებას. ჩვენ რო გვაბრალი და მაშინ ხელისუფლებაში ვიყავით. ეს არის მათი ხელწერა და სახეო. გახსოვთ ეგ განცხადება? ქალტონი წულუკიანის არდგენილი თქვენი ერთ-ერთი საამაყო თავარი პროკურორ რო ამბობდა ამ ტრაგედიებმა თანამდებობები მოგვიტანაო. ეგ განცხადება თუ გახსოვთ? გვარებია ჩამოთვლილი ტრაგედიების პირდაპირ გარდაცვლილი ადამიანების. ხომ არ გეშლებათ პოლიტიკური გუნდი ამ სპეკულაციებს როცა ლაპარაკობთ? და მაკოგომურის სახელს არ ვიყენებთ. როგორ უნდა გამოიყენოთ მაკოგომურის სახელი? უკაცრავად. ხუთი თვე დაზარალებული სტატუს არ აძლევდით. ახლა საქმის მასალებს არაცნობენ სრულად. და დღემდე არ დაგიდგენია თვალი ვინ გამოთხარა. თქვენ უნდა გამოიყენოთ მისი სახელი? დააკავეთ, დამნაშავე და დამსავდება ეს ლაპარაკი. ქალბატონი ხათუნა გოგოლიშვილი. ბატონო, თქვენ დეკლარაციებს სამწუთენებში დაუბრუნდებით, სხვა რაღაცაზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყოლა. ამ აშკარად არეულები ხართ message box-ში დღეს, არ ახართ დალაგებული მთავრობა და პარლამენტი ერთმანეთთან. იმიტომ რომ რატო ეხავე გეტყვი Google-ი? საქმე ისეთ რაშია. თქვენ ალბათ არ მოგაწოდეს ინფორმაცია, რომ თავდაცვის უშრებს კომიტეტის თავმჯდომარე ბატონ ირაკლისაშვილი, რომელიც სამწუხაროდ ახლა არ იმყოფება დარბაზში, აგერა გამოვიდა ტრიბუნას და მადლობა გადაგვიხადა. ჩემ კოლეგებს გადაუხადა მადლობა. რო აი ყოჩა ხო როგორ კარგად იქცეოდით და აჩერებდით. ესე იყო. პლენარულ შეხვედრათა დარბაზში იყო, სტენოგრაფირება ხდება, ჩაწერა ხდება, გადაღება ხდება. დღეს თქვენ გამოდიხართ და აბსოლუტურად საწინააღმდეგოს ამბობთ ნიშნის მოგებით, რომ თურმე ვაწყობდით პროვოკაციას. იქნებ როგორმე ჩამოყალიბდეთ? იქნებ ან პრესამსახურმა მოგაწოდოთ ფირი, ან იქნებ გამოხვიდეთ და თქვათ რომ უი ეგ არ ვიცოდი. და მე ესე მეგონა, მაგრამ ამას ხო არ ბოდიში მოიხადეთ. ნება იბოძე და ბოდიში. ბატონი რომან გოცირიძე. ბატონო გიორგი, თქვენ ბრძანეთ რომ თურმე იმღამეს აი აქ ვიჯექით ჩვენ ამ დარბაზში. და თქვენ აი აქ გეგმავდით დარბევას და უტიფრად აცხადებთ რომ თურმე ჩვენს დასაცავად შემოხვედით თქვენ. ჩვენ აქ ვიჯექით იმის გამო რომ დაგვეცვა ქვეყანა ოკუპანტისაგან. აი ამ დარბაზში ვიზეკით იმის გამო რომ დაგვეცვა ქვეყანა თქვენგან, თქვენი მთავრობისაგან, რომელმაც შემოიყვანა გავრილოვი
და რომელმაც თქვენ რომელმაც შეასრულეთ ყველა დავალება რუსული დაწყებული ანაკლიის სპორტის ჩაძირვით დამთავრებული ყველა იმ გეგმებით ბატონი ირაკლი აბესაძე თქვენი გამოსვლის მერე ბატონ გიორგი ჟურნალისტებს უყვართ ხოლმე უმრავლესობის მადლობების დათვლა, თუმცა დღეს დასათვლელი არაფერი არ არის, არ მიგიღიათ მადლობები. სამაგეროდ თხოვდი, რომ დღეს თქვენი ტყუილები დაითვალონ. მათ შორის ერთი აშკარა მართლა გამოსაყოფი არის სწორედ გავრილოვის შემოშვებასთან დაკავშირებით, როდესაც ბატონმა გიორგიმ წაგიკითხათ კანონის მუხლი, რომ საგარეო პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე შეგიძლიათ ნებისმიერი პირი არ შემოუშვათ ქვეყანაში. აი ახლა გვიპასუხეთ, რატო განმარტეთ უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ კანონით მონიჭებული ეს დისკრეცია გავრილოვის და რუსული ინტერესების სასარგებლოდ და არა ქართული საზოგადოების და საქართველოს ინტერესების შესაბამისად და რატო შემოუშვით ის ადამიანი აქ? ქალბატონი ნატო ჩხეიძე. არა, გამიგდეთ უკეთრავად რა. მაგას დავაძახეთ, არა, დაწავლოთ. ჰა, გმადლობთ ბატონო გიორგი, დღესაც არ გაეცით ჩემს შეკითხვებს.